მოგესალმებით. Მე მამუკა ყუფარაძე და სტუდიარე. Ვანახლებთ ტელეხიც დიალოგს ცხინვალთან და დღეს ერთგვარი შესვენების შემდეგ გვექნება ჩემი საზრით ძალიან საინტერესო საუბარი. Მოგეხსენებათ ქართულ-ოსური კონფლიქტი აგერ თითქმის 3 ათეულ წელს ითვლის და ჩვენ საზოგადოებებს შორის არის ძალიან მაღალი გაუცხოება. Ჩვენ შორის იყო ომიც, მაგრამ ჩვენ მე და ჩემს პარტნიორებს ვინც დღეს მონაწილეობას მივიღებთ ამ დისკუსიაში, მიგვაჩნია რომ დიალოგი ყოველთვის ჯობია ურთიერთ დაპირისპირებას, ომსაც და ჩვენ ამიტომ არ უნდა გავწყვიტოთ ერთმანეთთან კავშირი. Მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან განსხვავებული შეხედულებები ამ კონფლიქტზე, ჩვენს პოლიტიკურ პოზიციებზე და მომავალზე. Მაგრამ ეს მაინც არ გვიშლის ჩვენ და არ უნდა შეგვიშალოს ამან ხელი, რომ ჩვენ რაღაც საერთო ვიპოვოთ, საერთო რომელიც ორივე საზოგადოებისთვის იქნება მნიშვნელოვანი და სასარგებლო. Маш ასე. Bonjours, мои друзья. Чему мეგობრებო, მოგესალმებით, რომლებიც ახლა ცხინვალში იმყოფებით. Რუსული ჩვენი კომუნიკაციის ენა გახლავთ. ცხინვალში იმყოფებიან ჟურნალისტი ზარინა სანაკოევა და სამოქალაქო აქტივისტი თემურ ცხურბათი. ხოლო ჩვენ სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ პაატა ზაქარიაშვილი, პოლიტოლოგი. Სამოქალაქო დიალოგის მონაწილე ოსურ და აფხაზურ მხარეებთან. Გარდა ამისა, პაატა ზაქარიაშვილი 2012-2016 წლებში გახდა ჩერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის სახელმწიფო მინისტრი. Დღევანდელი საუბრის თემაა რუსული პოლიტიკის მიზანი და მისი როლი ქართულ-ოსურ კონფლიქტში. Ასევე ის, თუ როგორ ვაფასებთ რუსეთის მონაწილეობას ჩვენს კონფლიქტში, ჩვენ ერთმანეთისაგან გაუცხოვებული საზოგადოებები. Როგორი დამოკიდებულება გაგვაჩნია რუსეთის მონაწილეობისადმი? თემურ, შენ გაძლევ პირველ სიტყვას. გთხოვ ამ საკითხზე გამოხატო საკუთარი დამოკიდებულება. Я привет. Მოგესალმებით. მოგესალმებით ყველა სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკიდან. Ამ რესპუბლიკის ორი მოქალაქე მზად ვარ შემოვიდეთ თქვენთან დიალოგში იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რომლებიც მრავლად არის. Მე მომწო საკითხის ამგვარი დასმა. პაატა ზაქარიაშვილს დიდი ხანია ვიცნობ და ძალიან წუხვარ, რომ მრავალი მისი იდეა არ გახორციელდა. Თუმცა მე რეინტეგრაციის წინააღმდეგი, ოღონდ შერიგების მომხრე ვარ. Ამ ფაქტის გათვალისწინებით წარმართოთ ჩვენი დისკუსია. Тимур, Тимур, შენ ახსენე სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკა. Რა თქმა უნდა, ჩვენ განსხვავებული ხედვები და დამოკიდებულება გაგვაჩნია. Მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვცნობ სამხრეთ ოსეთს დამოუკიდებელ რესპუბლიკად, დიდ პატივს გცემ შენ და იმ ხალხს, რომლებიც ცხოვრობს სამხრეთ ოსეთის ყოფილ ავტონომიურ ოლქში. Პატივს ვცემ თქვენ შეხედულებებს და ვფიქრობ, რომ ჩვენ არ უნდა გამოვეკიდოთ ერთმანეთის განსხვავებულ ტერმინებს და იმ პოლიტიკურ ხედვებს, რომლებიც გაგვაჩნია. ასევე ჩვენი პოლიტიკური მიზნები და ამოცანები გარკვეული დროით გვერდზე უნდა გადავდოთ. თუ ჩვენი საზოგადოებები რამეში სასარგებლონი აღმოჩნდებიან ერთმანეთისთვის, თუ ჩვენი ურთიერთობა და დიალოგი რაიმენაირად შეამცირებს დაძაბულობას, ეს ყველასათვის კარგი იქნება. ახლა ზარინასთან გადავალ კითხვით. Როგორ აღიქვამენ სამხრეთ ოსეთში რუსეთის როლს და რამდენად მნიშვნელოვანია იგი თქვენთვის? Მადლობა მამუკა. Კიდევ ერთხელ მინდა მივესალმო დღევანდელი დისკუსიის ყველა მონაწილეს. Რაც შეეხება ჩვენი დისკუსიის თემას, როგორც მამუკამ აღნიშნა, ის ეხება რუსეთის როლსა და მიზნებს. Მე კი მგონია, რომ რუსეთის მიზანზე საუბარი არაპროფესიული და არაპროდუქტიულია. ეს ჩემი აზრით. Რუსეთი არის ეგრეთ წოდებული მსოფლიოს დერჟავა, ძლიერი და გავლენიანი ქვეყანა, მით უფრო ჩვენი რეგიონისთვის. შესაბამისად, როგორც ყველა წამყვან, ძლიერ და გავლენიან ქვეყანას მასაც გააჩნია და ატარებს კიდეც საკუთარ პოლიტიკას, ისწრაფვის საკუთარი მიზნების განხორციელებისკენ ჩვენს რეგიონში. ამიტომაც მის რაიმე განსაკუთრებულ მიზნებზე არ ვისაუბრებდი, ისევე როგორც სხვა ნებისმიერი ქვეყნის მიზნებზე. არ ვიცი, შეგვეძლო თუ არა ჩვენ თავიდან აგვეცილებინა 2008 წელი, ალბათ არ შეგვეძლო, არ ვიცი. ჩვენში მხოლოდ სამხრეთ ოსეთს გულისხმობ, მაგრამ ჩვენს ურთიერთობათა
ყველაზე მნიშვნელოვან ისტორიულ მომენტში 2008 წლის აგვისტოში რომ არა რუსეთის ჩარევა არ შედგებოდა დღევანდელი შეხვედრა და ეს დიალოგი არა იმიტომ რომ არაფერი გვექნებოდა სათქმელი არამედ შესაძლოა არც თემური და არც მე არ ყოფილიყავი ცოცხლები ასია საკაჟე так ბუნებრივია, ეს სრულიად ცალსახაა. Მე ასე ვფიქრობ. Შესაძლოა თემურმა თავისი მოსაზრება გამოთქვას. Თემური აქ იყო ცხინვალში, მეც აქ ვიყავი. Ყველა, ვინც აქ იყო, გეტყვით, რომ შემთხვევით არიან გადარჩენილები. Თუ გავიხსენებთ იმას, რაც მაშინ ხდებოდა, უბრალოდ აღარ ჩავუღმავდები. დაბომბვას გულისხმობ, თუ ქართული არმია აპირებდა თქვენს განადგურებას. უსიამოვნო ამ საკითხზე საუბარი, მაგრამ მაინც ერთიც და მეორეც. არ შემიძლია იმის თქმა, რისგან დავიხოცებოდით, დაბომბვისგან თუ ქართველი ჯარისკაცებისგან. Ფიქრობ, ახლა ამაზე საუბარი არ ღირს. Მაინც რატომ ლაპარაკობ ამას, იცით? Იმისთვის, რომ გაგაგებინოთ, თუ რამდენად ელოდებოდა მოსახლეობა რუსეთის დახმარებას. Იმ სამი დღის აღწერა უბრალოდ შეუძლებელია, რა გადაიტანა ხალხმა, რას გრძნობდნენ ისინი, სანამ არ შეიტყობდნენ, რომ მათ გადაარჩენდნენ. Ამაში იყო რუსეთის ყველაზე დიდი როლი და შეუძლებელია ამ როლის გადაფასება. Zarina, შენ განსაზღვრე რუსეთის ერთი როლი, ფუნქცია როგორც მხსნელის. Თემურ, იქნებ შენ გააგრძელო, კიდევ რა როლი აქვს რუსეთს? Это наша безопасность. Რუსეთი არის ჩვენი უსაფრთხოების გარანტი. ქართულმა სახელმწიფომ ვერ დაარწმუნა ოსები. Სამისოდ 2008 წლამდე იყო 19 წელი. Რომ საქართველოს შემადგენლობაში მათ უსაფრთხოდ შეეძლოთ ეცხოვრონ. Ეს ერთი. Და კიდე, პერიოდულად პატა დამემოწმებს, ამ 19 წლის განმავლობაში ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიის ტერიტორიაზე სამხრეთ ოსეთში ხდებოდა მკვლელობები. Ასევე მიმდებარე ტერიტორიებზეც საქართველოში ადამიანებს კლავდნენ ეროვნული კუთვნილების ნიშნით. Ახლა ეს აღარ ხდება. Ამაში მივხვდებ რუსეთის დამსახურებას. ამიტომაც ჩემთვის მიუღებელია მისი ოკუპანტად გამოცხადება. Სხვა განსაზღვრებაა საჭირო. Спасибо, Тимур. Мадлоба, Тимур. Пата, ჩვენ ახლა მოვისმინეთ ის, თუ როგორ ხედავენ ოსური საზოგადოების წარმომადგენლები რუსეთის როლს. ეჭვი არ შემაქვს ჩვენი პარტნიორების გულწრფელობაში. Როგორ ჩანს ეს ყველაფერი ქართული მხრიდან? ჩვენ როგორ ვაფასებთ რუსეთის როლს? Რა სიტყვი ამის შესახებ? Я приветствую всех, приветствую моих друзей. Მივესალმები ყველას, მივესალმები ჩემს მეგობრებს ცხინვალში, ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობა ამ გაცემაში მონაწილეობა. დღევანდელი და სხვა მსგავსი განხილვები აუცილებელია იმისთვის, რომ ქართულ საზოგადოებას ესმოდეს ოსური საზოგადოების ხმა. რათა ქართულმა საზოგადოებამ იცოდეს, თუ რა აღელვებთ მათ, ჩვენთან სამწუხაროდ ცალმხრივი აღთქმა იმისა, თუ რა ხდება სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე. Ბოლო 30 წლის განმავლობაში საქართველოში მხოლოდ რუსეთს ამჩნევენ, მაგრამ არა მხოლოდ რუსეთია მონაწილე. პატარ ოთახში, რომელსაც სამხრეთ კავკასია ეწოდება, რუსეთის სახე დიდი სპილო იმყოფება. Да შეუძლებელია მას ვერ ხედავდეთ, მაგრამ იმასაც უნდა ხედავდეთ, რომ ამ სპილოს მიერ დაკავებული სივრცის გარდა სხვა სივრცეებიც არსებობს. რომლებზეც ასევე ხი საუბარი. ჩვენთან რუსეთს აღიქვამენ პრობლემის ერთადერთ წყაროდ სამხრეთ კავკასიაში, თუმცა ზოგადად სამხრეთ კავკასიაზე ნაკლებად საუბრობენ ჩვენში. მაგრამ საქართველოს პრობლემებს ნამდვილად რუსეთს უკავშირებენ. იგია მთავარი მტერი, ოკუპანტი და აგრესორი. მორჩა წერტილი. მე კი წერტილს არ დავსვავდი, საჭირო მსჯელობის გაგრძელება იმაზე, თუ რამდენად აღწევს რუსეთი თავის მიზნებს ქართულ საზოგადოების, ქართული სახელმწიფოს ხარჯზე. როგორ მივედით 2008 წლამდე? მე ვეთანხმები თემურს იმაში, რომ 90-იანი წლების შემდეგ ოსურ მოსახლეობას გააჩნდა გარკვეული მოლოდინები, რომ შესაძლოა საქართველოს რაღაც ახალი, განსხვავებული შეეთავაზებინა მათთვის. მაგრამ სამწუხაროდ 17-20 წლის შემდეგაც საქართველომ ვერაფერი მოიფიქრა გარდა მეორე ომის გარდაუვალობისა. მეორე შეცდომა აღარ არის შეცდომა. ეს გარკვეული ტენდენცია იყო და ოსები დარწმუნებული არიან, თუმცა არაკორექტულია მათ ნაცვლად საუბარი, რომ სამხრეთ კავკასიაში საკუთარ ინტერესების რეალიზაციის მიუხედავად რუსეთმა შეძლოთ ოსური მოსახლეობის დაცვა. ვიდრე ვერ მიხვდებით, რომ ოსები ასე აფასებენ რუსეთის როლს, ძალიან გაგვიჭირდება მათთან საერთო ენის გამონახვა და რაიმე სახის შედგებაზე საუბარი. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ვითარება რადიკალურად შეიცვალა ყარაბაღში, განსხვავებული რეალობა შეიქმნა სამხრეთ კავკასიაში, გაჩნდა ახალი მოთამაშე, რომელიც 100 წელი არ ჩანდა, ეს არის თურქეთი. შეიძლება ითქვას, რომ ეს მეორე სპილოა, ერთი სპილო არსა წასულა და მას მეორე დაემატა. ვიცოდვართ საკმაოდ, თუ 100 წლის განმავლობაში რუსეთს 100%-იანი გავლენა ჰქონდა კავკასიაში, დღეს
ეს გავლენა შემცირდა პირობითად 80%-ამდე 20% თურქეთმა წაიღო თურქეთი სამხედრო ძალით კი არ მოდის კავკასიაში მას ცივილიზაციური ურთიერთობა აკავშირებს აზერბაიჯანთან ენა კულტურა რელიგია იდენტობა ხოლო საქართველოსთან მიმართებით კი ინსტიტუციური ურთიერთობა როგორცა მაგალითად ნატო თურქეთი სხვა ღირებულებებს იკავებს პოზიციებს მაგრამ ჩუმად აზერბაიჯანის უკს უკან არის ამოფარებული და ასე მიაღწია გარკვეულ შედეგებს აზერბაიჯანს მიხვდა რომ რუსეთის დიდი იმედი არ უნდა ჰქონდეს თურქეთმა კი ორიოდე თვეში მხოლოდ პოლიტიკური დიპლომატიური განცხადებები და იარაღის მხოლოდ ჩრდილის დემონსტრები დაარწმუნა რუსეთი რომ უკეთეს იქნებოდა საშუალება მიეცა აზერბაიჯანისათვის განეხორციელებინა თავისი მიზნები რასთან დაკავშირებით ამბობ ამას ახალი ეპოქა იწყება კავკასიაში რომელიც 100 წელი არ იყო პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ბოლშევიკურმა არმიამ განდევნა თურქეთი და იმას რაც შაშადლამდე იყო 100 წლის ისტორია გააჩნია ახალი რეალობა ყალიბდება როგორც ოსებისთვის დაფხაზებისთვის ასევე სხვა ხალხებისთვის ჩვენ მრავალსაუკუნიანი ერები ვარ და მთელი ამ დროის განმავლობაში თანამშრომლობდით რაღაცის წინააღმდეგ ვიბრძოდით ვინაჩუნებდით საკუთარ თავს ენას კულტურას სხვაგვარად ვერც გადავრჩებოდით დღეს კი ახალი გამოწვევების წინაშე აღმოჩნდით ამიტომ ეს გადაცემას და პროექტებს ახალი კონტექსტის შეფასებას ისახავენ მისნათ ჩემის აზრით ამ ახალ კონტექსში შეინიშნება რუსეთის დასუსტების ტენდენცია და დასავლური ინსტიტუტების გაძლიერება თუნდაც ნატოსი აშკარა რომ აზერბაიჯანში ართოვანებას არ იწვევს რუსი სამხედროების განთავსება ყარაბაღის ტერიტორიაზე აზერბაიჯანმა დრამატულად მაგრამ მაინც გადაწყვიტა სადაო საკითხი სომხეთთან მაგრამ მის ნაცვლად გაჩნდა რუსეთი რუსეთთან საკითხების გადაჭრა რთულიც არის და იორის რადგან მას არაფერი საქმეა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე რუსეთი ხომ აღიარებს აზერბაიჯანის ტერიტორიულ მთლიანობას საქართველოს და აზერბაიჯანის ერთად არიან თუ ისინი ერთობლივად გაუწევენ წინააღმდეგობას რუსეთს თურქეთისა და სამომავლო გათვლით ნატოში გაწევრიანებით ეს იქნება ახალი ანგარიშგასაწევი რეალობა მე მეგობრებს მივიშებ აფხაზებს და ოსებს სხვაგვარად ვერ ვიმუშავებდი და ვერ ვიმოქმედებდი მაგრამ ახლა ჩვენ ერთად დაფიქრება გვმართებს ამ ახალ რეალობაზე რამ მდგომარეობაში ვიქნებით 10-20 წლის შემდეგ 5 წლის შემდეგ აზერბაიჯანს მოუწევს რუსეთის სამშვიდობების ჩართულობის გადაფასება ყოველი 5 წლის თავზე დადებული ხელშეკრულების თანახმად მათ ხელახლა მოუწევთ მოლაპარაკებებს გამართვა ყარაბაღში რუსეთის ჯარისკოპნ არ ყოფნის თაობაზე დარწმუნებული ვარ რომ 5 წლის შემდეგ გაუხანძლებებენ ვადას მაგრამ რაპირობით ამიტომ გმართებს ამ ახალი კონტექსტის შეფასება. ვილაპარაკოთ არა მარტო წარსულზე, რომლის შეფასებაშიც გეთახმებით, არამედ დღევანდელობაზე და მომავალ უახლოეს 10-15 წელიწადზეც ვილაპარაკოთ. Тимур, если ты согласен, თუ ეთანხმები პაატა ზაქარიაშვილის მოსაზრებას, გვითხარი, როგორ აღიქვამ ჩვენი გეოპოლიტიკის ახალ მონაწილეებს, თურქეთს, ნატოს, შესაძლოა ირანს, რომელსაც ასევე შეუძლია გავლენა იქონიოს რეგიონზე. რა მნიშვნელობას ანიჭებს ამას თქვენი საზოგადოება? ალბათ თქვენს მსჯელობთ ამაზე. Ну, само собой, конечно. თავისთავად, ჩვენთანაც მედის მსჯელობა. ხალხი ფიქრობს ამ საკითხებზე. ხედავთ თურქეთის გააქტიურებას, რომელიც ბრუნდება ამიერკავკასიაში, სამხრეთ კავკასიაში. მე ეს მომწონს კიდეც. თავიანთი სურვილის მიუხედავად, თურქეთი და ნატო აძლიერებს ჩვენ სტატუსს. მომხრეც ვარ, რომ საქართველოს შევიდეს ნატოში. თუმცა არ ვიცი, როგორ დაგეხმაროთ თამაში. არ მახსენდება რომ ნატოს საერთო შეთანხმების გარეშე გამოვლინოს აგრესია. ნატო ამას არ აკეთებს. ჰეროიკულადაც რომ თქვა, რა ძალიან უსწოდოსებს. ნატოს ანომი პრესტიჟულიც კი არა ჩვენთვის. ხუმრობ რა თქმა უნდა. მერთმა დაგვიფაროს ახალი ომისგან. ახლა რაც შეეხება პაატა ზაქარიაშვილის ნათქვამს, მე მას ვეთანხმები. ჩვენს წინაშე ახალი რეალობაა და იგი ახალ მიდგომებს საჭიროებს. დააკაც ყველაზე დიდ და დადებით როლს რუსეთი თამაშობს. ჩვენთვის სამხედროსეთის გადარჩენა არ არის მთავარი. საბოლოო ჯამში, როდესაც რუსეთმა ჯარები შემოიყვანა, მისი მთავარი მიზანი იყო არა ოსების გადარჩენა. რუსეთს სხვა მიზანი გააჩნდა, რომელსაც მიაღწია კიდეც. ოსების გადარჩენაც ზოგადი ამოცანის ლოკალური ნაწილი იყო. მე სხვა, უფრო მნიშვნელოვან დიდ ნაბიჯს ხედავ რუსეთის მხრიდან, რომელიც რატომღაც არ უფასდება და საქართველოს ურჩევდი მიებაძა მისთვის. რუსეთმა აღიარა სამხრეთ ოსეთი. რა შეხედავ ამ გადაწყვეტილების სიდიადეს? ეს არის დემოკრატიის განვითარებისგან გადადგმული სერიოზული ნაბიჯი. ჩვენ გვახსოვს, იყო საბჭოთა კავშირი და მოკავშირე რესპუბლიკები. ეს იყო კასტური სისტემა, რომელიც ჩვენს წელთაღრიცხვამდე გაჩნდა ინდოეთში. უმაღლეს კასტებს რესპუბლიკები წარმოადგენდნენ. შემდეგ მოდიოდა ავტონომიური რესპუბლიკები, ავტონომიური ოლქები, ეროვნული ოლქები და კიდევ პატარა ერების გარდაიანებები. და აი რუსეთმა გადააბიჯა ამ კასტურ სისტემას. უზარმაზარმა რუსეთმა ქვეყანამ, რომელშიც მზე არ ჩადის, გაითანასწორა სამხედრო ოსეთი. საქართველომ ჯერჯერობით ეს ვერ გადაწყვიტა.
აღიარო და ელაპარაკო როგორც თანასწორ უფლებიანს, ფიქრობ ეს რუსეთის დიდი მიღწევაა. გაცილებით უფრო დიდი, ვიდრე სამხრეთ ოსეთის გადარჩენა. ეს მე მომწონს და ვისურვებდი, რომ საქართველოს დაფიქრებულიყო ამაზე. მაინტერესებს, რას ფიქრობს ამის შესახებ პატა ზაქარიაშვილი? როგორ აფასებს ის რუსეთის მიერ სამხრეთ ოსეთის აღიარებას? Ამ აღიარების წყალობით სამხრეთ ოსები, უფრო სწორად, ყველა ოსები იქცნენ საერთაშორისო თანამეგობრობის წევრებად, თუმცა ჯერ ისევ არასრულყოფილ წევრებად, მაგრამ ნუ დაგვავიწყდება. Რომ საბჭოთა კავშირსაც დიდი ხნის განმავლობაში არ აღიარებდნენ და როდესაც იმედია საქართველოს შევა ნატოში, ჩვენ გავხდებით ნატოს წევრი ქვეყნის მეზობელი. ეს კიდევ უფრო გააძლიერებს ჩვენს პოზიციებს და რუსეთს ჩვენი საზღვების დაცვის დამატებით საფუძვლის შეუქმნის. ამიტომ მე მხარს უჭერ საქართველოს ნატოში გაწევრიანების სურვილს. Მაგრამ საქართველოსთვის ამას უარყოფითად ვაფასებ. წმინდა ეროვნული თვალსაზრისით, მე რომ ქართველი ყოფილიყავი, არ ვისურვებდი ჩემი ქვეყნის ნატოში გაწევრიანებას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ საქართველოში არ შემოვლენ გერმანელები ან ამერიკელები. საქართველოში შემოვა თურქეთი. მე ვფიქრობ, რომ მენტალურად ქართველები ჯერჯერობით ამას მძიმედ აღიქვამენ. თუმცა ეს არის ჩემი პირადი შეხედულება. Хорошо, Тимур. Кетили Тимур, შენ ძალიან ორიგინალურად აზროვნებ. შენ არ ხარ წინააღმდეგი, უფრო სწორედ შენთვის სულ ერთია შევა თუ არა საქართველოს ნატოში. მაგრამ რუსეთს სხვა პოზიცია გააჩნია და რამდენადაც ვიცი, სამხრეთ ოსეთის საზოგადოებაც სხვაგვარად უყურებს ამ საკითხს. მე ზარინას მინდა დაუსვა ეს კითხვა. ხო, რუსეთის მიერ სამხრეთ ოსეთის აღიარების შეფასება. ჩემი და ზოგადად ქართული საზოგადოების აზრით, ეს ნაბიჯი რუსეთმა იმიტომ გადადგა, რომ დარჩენილიყო სამხრეთ ოსეთში. Karda amisa da esustebina da daeqo sakartvelo რუსეთს რომ ძდომებოდა პატარა რესპუბლიკებისათვის დამოუკიდებლობის მინიჭება, ის ასე არ მოექცეოდა ჩეჩნეთს. ჩეჩნეთის ომი კი ყველას კარგად გვახსოვს. გარდა ამისა, გავიხსენოთ რუსეთის დამოუკიდებლობა ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკების მიმართ. ზარინა, რას ფიქრობენ ამ საკითხებზე თქვენთან? Რაც შეეხება რუსეთის მიერ სამხრეთ ოსეთის აღიარებას, მე ვიზიარებ თემურის აზრს. სხვა აზრი უბრალოდ არ არსებობს. შესაძლოა საქართველოში სხვაგვარი დამოკიდებულება ამ ფაქტის მიმართ, მაგრამ ჩვენ გვახსოვს, რამდენ ხანს გრძელდებოდა ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესი. რაც შეეხება ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკებს, ჩეჩნეთს, ამაზე დიდხანს შეიძლება კამათი, რადგან ყველა საკუთარი აზრი გააჩნია. Მე არ შევადარებდი ჩეჩნეთს იმას, რაც იქ ხდებოდა სამხრეთ ოსეთს. ფიქრობ, სხვადასხვა სიტუაციები იყო. მე ვისურვებდი სამხრეთ კავკასიაში ახალ რეგიონულ მოთამაშეებს მეთქვა ორიოდე სიტყვა. ეს ბუნებრივი პოლიტიკური პროცესია. სხვა საკითხია, როგორია ჩვენი დამოკიდებულება ამ გარე მოთამაშეების მიმართ. ვგულისხმობ სამხრეთ კავკასიის სახელმწიფოებს. სამხრეთ ოსეთის სახელით ვილაპარაკებ, თუმცა იგივეს ვხედავ საქართველოშიც. პოლიტიკური ელიტები თავიანთი მიზნებისთვის ხშირად იყენებენ საგარეო პოლიტიკურ ფაქტორებს. დღესდღეობით სამხრეთ ოსეთშიც და საქართველოშიც პოლიტიკოსები პირად სარგებლობას ნახულობენ კონფლიქტებიდან. აქედან გამომდინარე, მათ არც აწყობთ ვითარების შეცვლა, მათ აწყობთ ეგრეთ წოდებული სტატუს-კვოს შენარჩუნება. Სხვა საკითხია, თუ როგორი იქნება ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების დამოკიდებულება. Რამდენად მივცემთ მათ საგარეო საფრთხეზე აპელირების საშუალებას შიდა პოლიტიკური მიზნების მისაღწევად. მაგალითად, აცხადებენ, რომ აი აქ ნატოა, აქ რუსეთია, კიდევ ვიღაც უახლოვდება ჩვენ საზღვრებს, თქვენ კი პირობითად დემოკრატიაზე, ადამიანის უფლებებზე გველაპარაკებით. Сакме имашია თუ რამდენად მივცემთ მათ ამგვარი დემაგოგიის შესაძლებლობას. Უფრო მნიშვნელოვანია განვითარებაზე, განათლებაზე ზრუნვა, ასევე სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებაზე, რათა პასუხი გაეცეს ყველაფერს, რადგან ეს რეალურად ხელს უშლის ქვეყნის და საზოგადოების განვითარებას. Спасибо, Зарина. Мадлоба, Зарина. Пата, საქართველოს მხრიდან რუსეთი ორსახოვნად არის წარმოდგენილი. ხან ასე იქცევა, ხან ისე. როგორია შენი დამოკიდებულება? Რა კომენტარს გაუკეთებდი იმ კითხვას, რომელიც თემურმა დასვა? როდესაც რუსეთი აღიარებს სამხრეთ ოსეთს და აფხაზეთს, ეს თამაშია? თუ ბუნებრივი პროცესია და მას სურს, რომ უშველოს და თავის სიმაღლეზე აიყვანოს ეს წარმონაქმნები?
Да, я считаю, что Мне втлю, რომ რუსეთი ორსახოვანი იყო ელცინის დროს. 1999 წლიდან ის ერთსახოვანი გახდა, როდესაც ელცინის კვაზიდემოკრატიული მართველობა დასრულდა და მოხდა კაგებისტური შიდა გადატრიალება და ხელისუფლებაში მოვიდნენ არაპოლიტიკოსები, არამედ სპეცსამსახურები. მას შემდეგ რუსეთი ერთსახოვანია. პუტინს დაყვება სტალინის აჩრდილი. ის ცდილობს გაუტოლდა სტალინს, აღადგინოს რუსეთის იმპერიული სიდია და არ გამოუვა, მაგრამ ამ მიზნის მისაღწევად გააწვალებს როგორც საკუთარ თავს, ასევე იმ ხალხებს რომლებიც იმედებს ამყარებენ რუსეთზე, მათ შორის ოს ხალხს. მე არ მინდა იმის თქმა, რომ აი ჩვენ ქართველები ვჯობივართ რუსებს. სამწუხაროდ დიდ საკუთარ ცოდვებს ვინახავთ კარადაში, მაგრამ დღევანდელი რუსეთი არაფრით ჯობია მის იმ იმპერიულ ფორმაციებს, რომლებიც მანამდე გააჩნდა. მეფის რუსეთი, ბოლშევიკური რუსეთი, ახლა გაურკვეველი ნეოიმპერიული ამბიციების მქონე რუსეთი. ტელეფონზე კომპიუტერის წარმოებას კი არ შეუძლია. ამას წინ ერთმა რუსმა სახელმწიფო მოხელემ თავის ამერიკულ ტელეფონით ამერიკულ ფეისბუქზე დაწერა, რომ რუსეს არაფერში ჭირდება ამერიკა. ტანკებისა და რაკეტების მეც ვერაფერს აწარმოებენ. ამხოზე თუ ნატოს და რუსეთს შევადარეთ, მე რა თქმა უნდა ნატოს მომხრე ვარ. ნატოს ქვეყნები ერთ არაზუს ეომებიან ერთმანეთს. როგორც კი ჩამოყალიბდა ნატო, არცერთ მის წევრ ქვეყნას არ უომია სხვა წევრ ქვეყნის სახელმწიფოსთან. დსთ ნატოზე გაცილებით გვიან შეიქმნა და აი რუსეთ-უკრაინის ომი, საქართველო-რუსეთის ომი, სომხეთ-აზერბაიჯანის ომი. პრობლემები ტაჯიკეთსა და ყირგიზეთში ყველგან პრობლემებია. რუსეთს არავს თუ კონფლიქტების მოგვარება არ შეუძლია. იგი კონფლიქტებით მართავს სიტუაციას, როგორც მანქანას არ შეუძლია საწვავის გარეშე მოძრაობა, ასევე რუსეთის იმპერიას არ შეუძლია კონფლიქტების გარეშე მოძრაობა. კონფლიქტი სისხლი ერთადერთი საწვავია, რომელთაც იქოქება რუსეთის იმპერიული მანქანა. ამ ფონზე მე როგორც ქართველს მცხვენია, რომ ვერაფერს უკეთებს, ვერ ვთავაზობთ ოსებს და აფხაზებს, რათა რაღაც სხვა დავანახოთ მათ. მათი პრეტენზიები ჩვენდამი ჩემთვის სრულიად მისაღებია. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენი პრობლემები არაა მხოლოდ ქართულ-ოსური. რუსეთი ყოველთვის უნდა გვყავდეს ხედველობაში. რუსეთს გააჩნია თავისი იმპერიული ამბიციები კავკასიაში. ნახეთ როგორ მუშაობს ყირიმში, რასაკეთებს დონბასში, წარამარახ შეჰყავს ტანკები და ძალის დემონსტრირებას ახდენს. ცდილობს იმის ჩვენებას, რომ საჭიროების შემთხვევაში ტანკებით გადაწყვეტს ყველა პრობლემას. რამდენი ხანი უნდა ვიჯდეთ ამ დენთის კასაზე? როდესაც უყურებ რა ხდება რუსეთში ნავალის მოწამვლა, შემდეგ მისი დაპატიმრება, სასიკვდილოდ გაწირვა, ფიქრობ რა ბედნიერება, რომ რუსეთში არ ვართ. ჩვენ უამრავი გასაჭირი გვაქვს, მაგრამ რა მარტივად გამოიყურება ჩვენი პრობლემები იმ ხალხების პრობლემთა შედარებით, რომლებიც რუსეთის შემადგენლობაში შესვლაში ხედავენ უსაფრთხოების მოპოვების შესაძლებლობას. მე ფიქრობ, რომ რუსეთი შორს არ გაუშვებს ამ ხალხებს, რომელთა სახელმწიფოებრივი დამოკიდებულება აღიარა, მათ შორის ოსებს. ყირიმა კარგად დაგვანახა ის, რომ რუსეთი ეძებს სად განალაგოს თავის ჯართი. ფიქრობ თავის ბაზებზე და არა ხალხების ხარდაჭერაზე. ხალხის ხარდაჭერა ჯართის განსათავსებლად ჭირდება. მას არ შეუძლია კოსმოსიდან ომი, ხოლმე ხმელეთიდან შეუძლია. ეს პრობლემა არსებობს და სამწუხაროდ ჩვენ ქართველები მას ვერ ვხედავთ. ამიტომ ჩემთვის ძალიან ნიოლია რუსეთზე ლაპარაკი, მაგრამ ძალიან მიჭირს საქართველოსზე, რადგან არაფერი გავაკეთეთ საიმისოდ, რომ სხვა რამით დავპირისპირებოდით ამ საშინაო ქვეყანას. ეს ხო რამ არის? დემოკრატია. ტანკები და თვითმფრინავებით ვერასდროს მოვერევით რუსეთს. ჩვენ მას გავუმკლავდებით მხოლოდ იმ იარაღით, რომელიც არასდროს ექნება მას. ეს არის დემოკრატია. ნახეთ როგორ საუბრობენ ერთმანეთთან ქართველები. ქართულ პოლიტიკოსებს არ შეუძლიათ ერთმანეთთან საუბარი. ევროკავშირი ჩამოდის და ვერ აღწევს იმას, რომ შევძლოთ ერთმანეთ შემოლაპარაკება. შემდეგ ვაშინგტონში გვიბარებენ და იქ უკვე გვაიძულებენ რაღაც გაკეთებას. ამას ხედავენ ოსები და ფიქრობენ, რომ ქართველებს არ შეუძლიათ ერთმანეთთან მოლაპარაკება და ჩვენთან როგორ გამოილაპარაკებენ. 30 წელი ამას ვაკვირდები. დღეს როგორც მთელი საქართველო ხედავს, როგორ ელაპარაკებიან, უფრო სწორად როგორ არ ელაპარაკებიან ქართველები ერთმანეთს, ზუსტად ასე საუბრებიან ოსებს. უსაფუძვლო ქედმაღლობით. აი ეს არ უნდა ოსებს. მე მგონია, რომ ჩვენ რუსეთზე კი არა, საკუთარ თავზე უნდა ვიფიქროთ. რუსეთს ვერ შევცვლით, მხოლოდ საკუთარ თავი შეგვიძლია შევცვალოთ. რა ქართულ-რუსულ ან ქართულ-ოსურ კონფლიქტზე საუბრობთ, ჩვენთან ქართულ-ქართული კონფლიქტი არ არის გააზრებული. როგორც კი ამ კონფლიქტს მოვაგვარებთ, მაშინ შევძლებთ ოსურ მხარესთან საუბარს. სამხრეთ-ოსური მხარე ჩემთვის წარმოადგენს თანასწორ უფლებიან მოლაპარაკების მხარეს. მე ვთვლი მასთან გმართებს მოლაპარაკების სამხედრო მოქმედების განუახლებების საუბარზე. მიმაჩნია, ამ მიმართულებით უნდა მივდიოდეთ. მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლება ამისთვის ზად არ არის. იმეს ვიტოვე, რომ ნატოსა და სხვა დემოკრატიული ინსტიტუტების მეშვეობით თანდათან შევძლოთ ამ ლიანდაგზე გადასვლას. Я думаю, что интересный. მადლობა. ფიქრობ, რომ საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. თემურ, თუ გაქვს ამაზე კომენტარი? Очень интересно было, я хочу про. ძალიან საინტერესო იყო.
მინდა კომენტარები დავუშვათ. საკურველია, თითქოს უნდა გვეკამათა, მაგრამ არის მომენტები, რომლებშიც ვეთანხმები პაატა ზაქარიაშვილს. Man faktiurat tkva igive, rats me. Tankebs gamovtove, magra man tkva rom sakartvelos mkholot demokratiit sheuzlia gamachveba. Mets mkhars ucher amidias pata da minda kidev erti ram gavaxsono sakartvelos. Demokratiis tvasazrisit Ruseti jerjerobit usreb sakartvelos samkhet osetstan mimartebashi. Mi arvamo rom Ruseti tsminda. Mas bevri nakli gaachnia, magra man aghiara samkhet oseti. Sakartvelo amaze jer ar midis. Da kidev, raze unda dapikhtes sakartvelo, rotsa rusetsev saubrob, is chveni mokavshiria. Me mas mkhars ucher orive khelit, magram vitqvi, me rom rusi vqopiliqavi, rusetis sruli mkhardamcheri ar viknebodi. Რუსეთის გამტყუნებისას საქართველო უნდა დაფიქრდეს იმაზე, რომ ზუსტად ისევე მოექცა სამხრეთ ოსეთს და აფხაზეთს, როგორც რუსეთი ჩეჩნებს. როგორ დაალაგდება რუსებისა და ჩეჩნების ურთიერთობა, ეს მათი საქმეა. ამას ჩეჩენი ხალხი გადაწყვეტავს. მაგრამ მოხდა ისე, რომ ჩვენ რუსეთი დაგვიდგა მხარში და ამიტომ ჩვენ დადებითად ვაფასებთ მის როლს. ყველაზე მეტად გამოკვირვა იმან, რომ ვეთანხმები პაატა ზაქარიაშვილს, ხოლო დემოკრატია და თანასწორობა თუ შეგვარიგებს. ეს არის ჩვენი გზა. ახლა მოვისმენ შენს კითხვას. და მოი ვაპროს კარგად. ჩემი კითხვა ეხება ჩრდილოეთ ოსეთს. როგორც ვიცი, ერთი ხალხი სხვადასხვა ადგილას ცხოვრობს, ჩრდილოეთ და სამხრეთ კავკასიაში. როგორია თქვენი ურთიერთობა ჩრდილოეთ კავკასიაში მცხოვრებ ოსებთან? როგორია მათი ხედვები? მათაც ხომ არ სურთ დამოუკიდებლობა? და როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი ურთიერთობა მომავალში? ეს ძალიან პროვოკაციული კითხვაა. რუსეთს ხომ არ გინდა გადამკიდრო? ამას არ ვიზამ, რუსეთი ჩვენი მოკავშირეა. მაგრამ ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობს ორი პოზიცია. პირველი გულისხმობს სამხრეთ ოსეთის რუსეთის შემადგენლობაში შესვლას. მეორე კი დამოუკიდებლად დარჩენას. მე მეორე პოზიციას ვემხრობ და მინდა გითხრა, რომ ჩემთვის პატივცემული ჩრდილოეთ ოსეთის ადამიანები და ასევე ჩრდილოეთ ოსეთის ახალგაზრდობა. რაც უფრო მაღალია მათი განათლების დონე, რაც უფრო მეტია მათში თავისუფლების სულისკვეთება, მით მეტად უჭერენ მხარს სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას. ვინც რუსეთთან შეერთების მომხრეა, მათი უმრავლესობა მოტივირებულია შიშით. მაგრამ შიში საუკეთესო მრჩეველი არ არის. მათ აშინებთ ის, რომ თუ ჩვენ რუსეთის შემადგენლობაში არ შევედით, საქართველო ერთ მშვენიერ დღეს წახვის პირისაგან მიწისა. თუმცა მეც ასე ვფიქრობ, თუ რუსეთში ღმერთმა ახნას და რაღაც მოხდა, საქართველო მართლა წახვის, რადგან მასში სამწუხაროდ ჯერჯერობით ნაციონალისტური ძალები ჭარბობენ. მე ასე ვფიქრობ, ეს ჩემი აზრია, მაგრამ მაინც იმეც ვიტოვებ, რომ დროთა განმავლობაში დემოკრატია საქართველოში უფრო ვითარდება. მე ამას ვხედავ, ყოველ შემთხვევაში ამას ვხედავდი. თუმცა უკუსვის საფრთხესაც არ გამომიცხავ. მაგალითად, მე პერსონალ ნონ გრატად გამომაცხადდეს საქართველოში, რაშიც დიდ მინუსს ხედავ. რა საფრთხის შემცველი ადამიანი დაინახა ჩემში საქართველომ? ასეთია ჩემი აზრი. ჩემი აზრით, ჩრდილო და სამხრეთ ოსეთის მოსახლეობას, განსაკუთრებით წინწაწეულ ნაწილს, სურს დამოუკიდებლობა. მე ამ საკითხში სამხრეთ ოსეთის ხელისუფლებისაგან განსხვავებული აზრი გამაჩნია. ისინი თვლიან, რომ უნდა შევიდეთ რუსეთის შემადგენლობაში. მაგრამ მე ჩემი აზრი გამაჩნია, რომლის უფლებაც სისხლით მოვიპოვე. აჰა, спасибо. ზარინა, როგორ ფიქრობ? შენ ხომ ჟურნალისტი ხარ და ურთიერთობა გაქვს საზოგადოებასთან. როგორი ხედვები გააჩნიათ მის წევრებს? და კიდევ ერთი კითხვა. როგორია ხალხის დამოკიდებულება დღევანდელი მართლობის მიმართ, რომელსაც სურს სამხრეთ და ჩრდილოეთ ოსეთის გაერთიანება და რუსეთის შემადგენლობაში შესვლა? განმარტე ეს თუ შეიძლება. რაც შეეხება ჩრდილოეთ ოსეთს, მისი მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილს სამხრეთ ოსეთიდან ჩასული ადამიანები წარმოადგენენ. 90-იანი წლების დასაწყისიდან უწყვეტი მიგრაცია მიმდინარეობდა ჩრდილოეთ ოსეთში. ყველას ყავს იქ ნათესავები და ისინი არამხოლოდ ჩრდილოეთ ოსეთის მოქალაქეებად თვლიან თავს, ისინი სამხრეთ ოსეთის ნაწილადაც თვლიან თავს და სამხრეთ ოსეთის პრობლემებით ძალზე აწუხებთ. მე ვეთანხმები თემურს, თუ საუბარია იმაზე, ვინ არის რუსეთთან შეერთების მომხრე ან მოწინააღმდეგე, ამ საკითხისადმი დამოკიდებულებაში შიში თამაშობს გადამწყვეტ როლს.
Tavari mrçeveli şişia, ara imidom rom khalks eşinia, aramet politikosebi, politikuri elitis tsarmomadgenlebi, romlebits Rusetis Federatsiashi shesvis tsinadadebit gamodian da imizezebis chamotlas itsqeben, romelta gamo saciroa shesvla datsuloba sasakheleben, usaptkhoebas. Ეს სწორი არ არის და თავად კითხვა სამხრეთ ოსეთის რუსეთის შემადგენლობაში შესვლის თაობაზე მე წარმომიდგენია როგორც საგარეო პოლიტიკური ხელისუფალნი მიმართავენ საგარეო პოლიტიკურ საკითხებს, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსებისთვის მარტივ საკითხებს, რათა გაატარონ მათთვის სასურველი საშინაო პოლიტიკა. რატომ იქცევიან ასე? თუ 2008 წლამდე მართლაც არსებობდა საქართველოსთან სამხედრო შეტაკების რეალური საფრთხე და განსახილველიც იყო საგარეო პოლიტიკის საკითხები, რადგან სამხრეთ ოსეთი არ იყო აღიარებული. 2008 წლის შემდეგ კი ეს საკითხები მოიხსნა დღის წესრიგიდან. პოლიტიკოსები კი ჩვევისავებ აგრძელებენ საგარეო პოლიტიკური ფაქტორის გამოყენებას. თუმცა ამის გამოყენება დღეს ნაკლებად შესაძლებელია. შესაძლოა საუბარი იყოს რუსეთში შესვლაზე, მაგრამ ეს მაინც და მაინც აქტუალური საკითხი არ არის. როდესაც დღევანდელი პრეზიდენტი 2017 წელს მოდიოდა ხელისუფლებაში და მანამდეც, როდესაც იგი პოლიტიკური პარტიის სათავეში მყოფი შევიდა პარლამენტში, მისი მთავარი ლოზუნგი იყო ხუთი ნაბიჯით რუსეთში შესვლა. თუმცა შემდგომში არც ერთი ნაბიჯი არ გადადგმულა და მე ვერ ვიტყვი, რომ ამ დაპირების გამო მისცეს ხმები. შესაძლოა გაჩნდეს შთაბეჭდილება, რომ ეს აქტუალური საკითხია. არა, არ არის აქტუალური. როგორც ვთქვი, სამწუხაროდ პოლიტიკოსები ხშირად რეალურ პრობლემებს ანაცვლებენ რიტორიკით, რომლის წყალობითაც უადვილდებათ პოლიტიკის გატარება. Спасибо. Тимур, Тимур, მე გისვამ ბოლო კითხვას, რადგან ჩვენი საუბრის დრო იწურება. რუსეთიდან ყოველწლიურად მოედინება თქვენკენ ფინანსური დახმარება. 20 წელზე მეტია. რამდენ ხანს უნდა გაგრძელდეს ასე? რაიმე დინამიკა არის, რომ თქვენ აღარ დაგჭირდეთ ამ სახის დახმარება? Спасибо за вопрос, это очень хороший. Мადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან კარგი კითხვაა. საქმე ის არის, რომ ოსებს 500 წელზე მეტხანს არ გააჩნდათ სახელმწიფოებრიობა და გადაეჩვიონ სახელმწიფოებრივად აზროვნებას. ეს არის ოსი ხალხის პრობლემა ამ ეტაპზე. რაში გამოიხატება ეს პრობლემა? ფიქრი ძალიან მნიშვნელოვანია და ოსების უმრავლესობა ახლა ფიქრობს, რომ თუ რუსეთიდან არ იქნა დახმარება, ჩვენ შიმშილი დავიხოცებით. პირადად მე ასე არ ვფიქრობ. ჩვენ სასებით შეგვიძლია ვირჩინოთ საკუთარი თავი და მეტიც შევქმნათ საკმაოდ ძლიერი ჯარი. ამისთვის სახელმწიფოებრივი აზროვნებაა საჭირო. Ну ჩავიციკლებით რუსეთზე. Უნდა გავიდეთ საერთაშორისო დონეზე. ამიტომაც ერთ-ერთი მომენტი თქვენთან დიალოგის არის ის, რომ რაც უფრო მალე მოვილაპარაკებთ საქართველოსთან, მით მალე გავალთ საერთაშორისო დონეზე. სამხრეთ ოსეთს ისეთი გეოგრაფიული მდებარეობა გააჩნია, რომ მხოლოდ თავისი გეოგრაფიის გაყიდვით შეუძლია დიდი ფულის მიღება. ახლა კი ის ჩიხშია და საჭირო ამ ჩიხიდან გამოსვლა. არაიმდენად გეოგრაფიული ჩიხიდან, რამდენადაც სააზონო ჩიხიდან. არსებობს გარკვეული ხედვები იმის თაობაზე, თუ როგორ გამოვკვებოთ საკუთარი თავი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თანდათანობით განვახორციელებთ ამ ხედვებს. სამწუხაროდ, ჩვენი ხელისუფლებიდან მხარდაჭერას ვერ ხედავ. რუსეთის ხელისუფლებაშიც არ არის მხარდამჭერი ძალა, რადგან სამხრეთ ოსეთი ისეთი პატარაა რუსეთისთვის, რომ ვერც კი გძნობენ, გვარჩენენ თუ არა. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ სამხრეთ ოსეთი ბავშვების, ქალების, მოხუცების ჩათვლით ლუჟნიკების სტადიონის ნახევარზე ნაკლები ვართ. აბა რა პრობლემა შეიძლება წარმოადგენდეთ რუსეთისთვის? არავითარს. იოლად გვაჭმევს და ამიტომ ვერც ამჩნევს ამას. მაგრამ ზოგადად ეს სიცხვილია, როდესაც ვიღაცა გინახავს. ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია შევინახოთ საკუთარი თავი, დავამყაროთ კავშირები. არაფერი არ გვიშლის ამაში ხელს და ბოლოს. რადგან მას კიდევ ცოტა დრო დაუბრუნდები წინა კითხვას. როგორ შეუწყვეს ნატოს ქვეყნებმა სამხრეთ ოსეთის აღიარებას ხელი? მათ ამაზე არ უფიქრიეთ, მაგრამ ირიბად ასე დაგვეხმარენ. ევროპაში არის ასეთი ქვეყანა, კოსოვო.
Serbeci Kosovo isetivia, rogoric ebrelta avtonomiuri olki iqo sabchota kavshershi. İk ebrelebs arasodes uchovriat, magram uetsra dasaqten. Martalia Kosovoshi chota sva situatsia, ik albanelebi ratkma unda adre chovrobden, magram Kosovos aghiarebit NATO's kveqneba shekmnes pretsedenti da daekhmarnen Rusets eghiarebina samkhet Osetit. Როგორც იტყვიან, პოლიტიკაში მეგობრები არ არიან. ირიბად ისინი ჩვენ დაგვეხმარნენ, რისთვისაც მადლობას ვუხდით. საქართველოს ხომარ აღიარებს კოსოვოს, მაგრამ სურს ნატოში გაწევრიანება. Спасибо. Მადლობა თემო. ბოლოს მინდა პაატას დავუსვა კითხვა. კარგი იქნებოდა რომ ჩვენ გაგვევითარებინა დემოკრატია და აქედან გამომდინარე გაგვეკეთებინა შეთავაზება სამხრეთ ოსეთისათვის. ასეც უნდა იყოს. მაგრამ ახლა რა უნდა გააკეთოს საზოგადოებამ და ხელისუფლებამ იმისათვის რომ რაღაცნაირად შემცირდეს ეს დაძაბულობა და გაიზარდოს სამხრეთ ოსეთის მოსახლეობის ნდობა ჩვენდამი. Всегда можно чего-то. Колоту შესაძლებელია რაღაცი დაწყება. Არავინ იწყებს სახლის მშენებლობა სახურავიდან. მშენებლობა საძირკველიდან იწყება. Სამწუხარო ჩვენი ურთიერთობა 20 აფხაზ ხალხებთან, რომლებიც ძალიან მიყვარს და ახლობლად თვლი, ისეა გაფუჭებული რომ ხელახლა საჭირო საძირკულს ჩაყრა. ეს კი ელემენტარული საკითხებით უნდა დავიწყოთ. დავლაპარაკოთ ოსებს იმაზე, თუ რა აწუხებთ, მაწუხილებზე ვილაპარაკოთ. Ara imaze ჩვენ რა გსურს თავს მოახვიოთ, არამედ იმაზე თუ მათ რა ღელებთ. Მოდით დროებით გამოვურცხოთ ორი თემა: სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. Ну თუ მათ გარდა სხვა თემები არ არსებობს. Მილიონობით თემა, მაგალითად სამხრეთ ოსეთის მხარეს მიაჩნია რომ საჭიროა ქართულ მხარესთან გახელული ქას და ხელი მოეწეროს ძალის არ გამოყენების შესახებ გარკვეულ ტექსტს. Რატომ არ შეიძლება ამ საკითხზე თუნდაც განხილვა? Განხილვის პროცესში რაღაც გადაწყვეტილებამდე მაინც ხომ მივალთ? Შესაძლოა თავად ოსობა მხარემ განაცხადოს, რომ არ სურთ ასეთი დოკუმენტი, ან ჩვენ არ დავთანხმდეთ. Ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც მათ აწუხებთ. Თუ მათ ჩვენს ხალხად მივიჩნევთ, რატომ არ უნდა გავითავისოთ მათი საფრთხეები, შიშები, ტკივილები? Ამით შეიძლება დავიწყოთ. როდესაც მოძრაობას იწყებ, ყოველთვის ჩდება ახალი და ახალი შესაძლებლობები. Ამიტომ უნდა დავიწყოთ იმით, რაც მათ აწუხებთ. Ხოლო როდესაც ისინი დაინახავენ, რომ ჩვენ გულწრფელად და პატიოსად მუშაობთ იმ საკითხებზე, რომლებიც მათ აწუხებთ, მეტი გაგებით მოიკიდები იმ საკითხებსაც, რომლებიც ჩვენ გვაღელვებს. Спасибо. Მადლობა. აი ასეთია ჩვენი პოზიცია თბილისიდან. Თუ რამეს დამატება გსურთ, გისმენთ. ჩვენ კი ამის შემდეგ დაგემშვიდობებით და დავასრულებთ დისკუსიას. Амит დავასრულოთ. დავემშვიდობოთ ერთმანეთს. მომდენო დისკუსიის თემებს კი ცხოვრება თავად გვიკანახებს. Იმის თაობაზე, თუ რა გვაღელვებს. Пата, პირდაპირ შემიძლია გიპასუხო, მე ყველაზე მეტად ახლა მაღელვებს აღიარების საკითხი. მესმის რომ აღიარება არ არის მთავარი, მაგრამ მე და ოსების უმრავლესობას მხოლოდ ეს საკითხი გვაღელვებს, რადგან აღიარებაში ვხედავთ, რას ნიშნავს საქართველოს მიერ აღიარება, ეს ნიშნავს სოფლიო აღიარებას. ავტომატურად გვაღიარებს სომხეთი და ასე შემდეგ, რაც ჩვენს უსაფრთხოებას ნიშნავს. გემშვიდობებით. ეს ცალკე განსახილველი საკითხი და მნიშვნელოვანი თემაა. ნამდვილად ცალკე უნდა განვიხილოთ. Რადგან უსაფრთხოება მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს ხომ ოდესღაც უსაფრთხოებისთვის დაუმეგობრდა და შევიდა რუსეთის შემადგენლობაში. ეს უსაფრთხოების გამო მოხდა. Я думаю, что მე ვფიქრობ, შენ ძალიან საინტერესო რამე თქვი, თემურ, რომ შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია აღიარება, რომელშიც უსაფრთხოებას ხედავ. მგონი ამან უნდა დააფიქროს ქართული საზოგადოება. Თუ რა მიაჩნია მთავარ საკითხად ოსი საზოგადოების წარმომადგენელს? Ანუ რაზე გმართებს დაფიქრება? Ალბათ შევძლებთ კიდევ ახალი საკითხების და მიმართულებების მოძიებას, რომლებიც დაგვეხმარებიან მშვიდობის მშენებლობასა და ნდობის გამტკიცებაში, რაც გაგვიადვილებდა პოლიტიკური შეთანხმების მიღწევას. ნახვამდის ზარენა, ნახვამდის თემურ. Რა თქმა, ომიანობის ერთ დღეს მოლაპარაკებების 100 წელის ჯობიაო. ამაში ყველა ვთანხმდები. Მადლობა. დასვიდანია. ნახვამდის, მადლობა. Ну, ამით ვემშვიდობებით ჩვენს მაყურებელსაც, პაატა და რა ვიცი, მე მგონი, მაინც სასარგებლო იქნება აი ამ თემების განვითარება, მსჯელობა და რაღაცა ალბათ უნდა შეიცვალოს. გვეყო 30 წელია ამ კონფლიქტში ვართ, ვიხარშებით, არავითარი წინსვლა არ არის და სამწუხაროდ არის ხშირად შეერაღებული შეტაკებები, დაშორება, გაუცხოვება და ასე შემდეგ. ნახოთ, იქნებ ახალმა თაობამ უკეთესი
უკეთესი ვარიანტები შეესთავაზოს ჩვენს ოს მეგობრებს, კოლეგებს, აფხაზებს და რაღაც კონფლიქტის ტრანსფორმაციამდეც მივიდეთ. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.